მოკლედ ესეთი ამბავი მოხდა გურჯაანდა ლაგოდეხის ხეროს ახვალ იქ იყო ალაზნის ხიდს რო გადავიდოდით მარცხენა მხარეს იყო გაიშნიკები იდგნენ რა პატარა ქოხი ჰქონათ მოწყობილი და ორი ალვის ხე იდგა აი დაახლოებით 1-2 მეტრის დაშორებით ერთი ალვის ხე აქეთ ერთი იქით და მოგეხსენებათ კომუნისტების დროს რო ფული იყო 3 მაინტი 5 მაინტი და აჩერებდა ყველა და უმაზავდა ამ ფულს რა აძლევდა და ერთი ძალიან ურჩი ჩვენი ახლობელია არადილებდა ამ ფულს გაივლიდა მიუპიპინებდა გამოივლიდა მიუპიპინებდა და დარბოდა ხან ბადრიჯანი მოქონა ხან საზამთრო მოქონა ვაჭრობდა მოკლედ და ერთხელაც ეს გაიშნიკები ისინიც ჭანდრელები არიან იყვნენ ძალიან გაბრაზებული ფული ვერ იშოვეს და მოკლედ ეს მოდის იქიდან დაპირთული და აუტეხათ სიგნალები ამათ და გაიარა ესენი დასხდნენ მანქანაზე ეს გაიშნიკები დაეწივნენ ჩამოსვეს მანქანიდან ჩასვეს თავის მანქანაში ბორკილები დაადეს და მიიყვანეს იმ ალვის ხეებთან სადაც იძგნენ სადაც იძგნენ მოკლედ და ეს ჩვენი ახლობელი მიაბეს ხეზე ამირანივით აი ესე ამ ალვის ხეებზე ესე მიაბეს და ფურცელზე დიდად დააწერეს ასობით ვინც აუშავს იმის დედა მოკლედ ეს თავისი მანქანა გაუჩერეს იქ გასაღები ჯიბეში ჩაუდეს კარგად გაკოჭეს რო არაშვებულიყო და წავიდნენ ესენი დაახლოებით მანქანა წავიდნენ დატოვეს ეს ჩვენი ახლობელი მოკლედ თავიდან მეგონა რომ ხუმრობა იყო და მობრუნდებოდნენ და ამიშვებდნენო მაგრამ გავიდა 9:30 საათიო 1 საათიო და ამასობაშიო რამოდენიმე მანქანა შეჩერდაო ესეთი კადრი რო დაინახეს ამირანებით მიჯაჭულიო რამაყავლის ხეებზეო და ნუ რამოდენიმე მანქანა გაჩერდაო მომხედაო რომ ეს მაწერიაო რომ ვინც აუშავს იმის დედა წავიდნენ ისევო რა ვინ გაჩერდებოდაო თავიდანო ისე ვინ შეიწერდაო ო ვისაკ ვინ შეიწერდაო რა და თავიდანო ისეთ სიტუაცია წავიდაო რომ არ ნერვიულობდიო მეგონაო რომ ვიღაც ისნიერი აქ თვითონ ისინი მობრუნდებოდნენ მაგრამ 1 საათი რო გავიდაო ეს მზე წამოვიდა და პირდაპირ მომადგაო რა ანუ მანათებს ეძე და ვიწვევიო იქო სერიოზულად ცუდად გავხდიო და ამასობაში ერთი დანჯღრეული ჟიგული მოფახფახდა და გააჩერაო რო დამინახაო და ბებერი კაცი გადმოვიდაო წამოვიდა კრუგი დაარტყა მანქანასო და მოვიდა ეგრე და მიყურებსო ე რა მოქსულია შვილო და თან დაიწყო ამის კითხვაო რა და ხო წაიკითხაო და ეგრევე შებრუნდაო და ძიაო გეხოწები გადამაბი სხვაგან ხო არ შეგეწერებაო მიდიოდა იქ რა იქო ჩემი ფელელი და ის მიდიოდა ძიაო ხოლმე გადამაბი ხო არ შეგეწერებაო ეს არ ნაღდი ამბავი რა ნაღდა მოკრო გურჯაანში და